მეგობრებო, აი მე მაგალითად ეხლა თბილისში ვიმყოფები და ზოგადად გადავხედე ყველაფერს, რომ რა მიმართულებით წავიყვანდი ჩემს ცხოვრების გზას. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ყველამ კარგად ვიცით, რომ ადვილი და მარტივი არ არის ცხოვრება საერთოდ, მაგრამ აი რაც უკვე დგავ ნაბიჯებს შენი კარიერული გზით და რა თქმა უნდა მიზანდასახულად და ამდენი ხალხი კიდე გუგერჩი გიდგა, რა თქმა უნდა და გფარველობს და ყველანაირ დაცვას აკეთებს უკვე ყოველთვის უნდა გქონდეს ის ხასიათი, რომ შენი ცხოვრება იქნება, რა თქმა უნდა, წარმატებული, მაგრამ მინდა აღვნიშნო ასეთი რამე ბევრი კითხვები ისმევა ჩემთან ქეთევანის პოპულარობა შენთვის როგორ მოქმედებს, ძალიან გვავამაყობთ, კახეთი და რეკავს, კეთი ვამაყობთ. გასაგებია, მე არც ხიბლში მინდა გადავიტანო ეს ყველაფერი, მე მინდა რომ ყველას მიუდგეს სიყვარულის თემით, რადგან ღმერთის სიყვარულია, ნახეთ როგორ არის, როდესაც ადამიანი ცოდვებს არ ჩადის, არ მრუშობს, არ ლოთობს, არ იპარავს, ის არ ქმედებს ამ მიწიერი ცხოვრებით და არ ხდება დემონის მსახური, რა თქმა უნდა, უფალი იცავს ყოველგვარი ხილულთა, უხილავთა ძალებისაგან, ბოროტთა ძალებისაგან. აი ზუსტად ჩემი ცხოვრება დღევანდელი თუ ასეთი პოპულარული გახდებოდა და ასეთ დონეზე მე თუ ხალხი დამიდგებოდა გვერდზე, რომ მე ჩემი თავი ამ წუთში ვინ მგონია ხა ვერ წარმოვიდგენ ხანდროს კი არა, საერთოდ ზოგადად სულ ყველა რომ იცნობს, სადაც დავდივარ და უპრობლემოდ ქეთისთვის ყველაფერს აკეთებენ. რა თქმა უნდა, ეს არის ღვთის შეწევნა და დიდი წყალობა. მინდა ჩემს ხასიათში ჩავსვა პოზიტივი, მაქვს ძალიან დიდი გამომუშავებული, რაც დაინახა საქართველოს, მსოფლიომ, რუსეთმა და ყველა ფარგლებს გარეთ გასცდა ჩემი კარიერული პოზიტიური მდგომარეობა. ეს მდგომარეობს ხასიათში, ნახეთ როგორ არის. არ არის ეს ადვილი მიკროფონი ეჭიროს ადამიანს და ყოველთვის მღეროდეს ქართული, რუსული, ინგლისური. კიდევ ვიმეორებ, თუ არ გაქვს მუსიკალური სმენა, თუ არ მუშაობ მუსიკასთან და არ ხარ დახელოვნებული შენი ხმებში და სმენაში, რომ მე მაგალითად ხო მღერი ვარ და რა თქმა უნდა, ის მამუშავდება, იხვეწება და სულ სხვანაირი ხდება. ამ ყველაფერს უნდა ძალიან დიდი ძალისხმევა დამეთანხმება ამაზე მთელი საქართველო და მთელი საზოგადოება. ეს არის ბევრად რთული სამუშაო. თავიდან მერე უკვე ყველაფერი პროგრამდება, მუშავდება და რა თქმა უნდა, შენ თვითონ ხდები უკვე მუსიკოს მცოდნე და გადასცემ სხვა ადამიანებს თუ როგორ უნდა წარმართო შენი პროგრამა, როგორ უნდა წაიყვანო შენი რეპერტუარები და როგორ უნდა შექმნა დაუშვათ ის მუსიკალური ბენდი ჩამოაყალიბო. თუნდაც ავიღოთ, რომ ქალბატონო ქეთევა წამობძანდი რესტორანს ორგანიზება გაუკეთე, პიარი გაუკეთე, სარეკლამო მაღაზიებს ხო უკეთებ უკვე პიარს და ასე შემდეგ და მიმაბრძანებენ, მანქანებით მომაბრძანებენ, ემსახურება მთელი ასე რომ თქვა საქართველოს თავისი ჩემი ფანებით, რო ვთქვა, ასე ფანებით, მხარდამჭერი ხალხით და საზოგადოებით, აგერ იუსტიციაშიც რამხელა პატივისცემა და რამხელა თანადგომა მივიღე, რა თქმა უნდა, ეს უძვირფასესი ადამიანებისგან, მინდა გამოვხატო დიდი სიტყვა და მხარდაჭერა და ჩემგანაც დიდი პატივისცემა. ეს არ არის ადვილი სფერო. ქალბატონო ქეთევანი თბილისში დაგიჭირდება, მე რატო უნდა გამიჭირდეს თბილისში ცხოვრება? ქეთევანი, რომელიც იცხოვრებს ქრისტიანულად, რელიგიურად, შესაბამისად საზოგადოებასთან ექნება ჩართვა, იმ თვალსაზრისით, იმ კუთხით, იმ დარგში, რომ ყველა სფეროს, ყველა კანონმდებლობა იქნება, პოლიტიკური საკითხები იქნება, რელიგიური საკითხები იქნება, თუ მუსიკალური საკითხები იქნება, ყველაფერს ჩავწვდება და ამ ყველაფერს ის დააპროგნოზებს და დააპროგრამებს და გადასცემს შემდეგ უკვე იმ ადამიანში შეიტანს ამ მოტივაციას და ამ ყველა პრაქტიკას და თეორიას, რა თქმა უნდა, ქეთევანს არ გაუჭირდება, იმიტომ რომ როდესაც ქეთევანი არის ასეთი მიზნობრივად შვილის დაბრუნებისთვის დადგა ფეხზე, ერთ დროს სუსტი ადამიანი, რომელიც რომ წიხლავდნენ და მაშინ კი უყვარდათ ქეთი, მაგრამ ქეთი ეგიდუნაშვილი ასეთი მსოფლიო დონეზე თუ ავიდოდა, ამას ვერავინ ვერ წარმოიდგენდა. უცბად ერთ თვეში, ორ თვეში, რომ ამხელა სიმაღლეზე პოპულარული გახდა. რომ სხვაზე მეტად მაღლად დააყენეს და გადასცეს TikTok-ის პირველი მენდალი. მინდა ზუსტად გაჩვენოთ ეს მენდალი, რაც კომპანიამ გადმომცა. ყველას აინტერესებს ეს ყველაფერი. ქეთი გვაჩვენე, მე ვიკეთა დღე, ჩემოკარგებო, ეს მენდალი. მაგრამ ახლა
ჩავდე, შევინახე. აი ნახეთ. ეს არის პირველი ნომერი, რომელიც გადაეცა ქეთევანს თბილისში. ერთ-ერთმა კომპანიამ გამოარჩია და გადასცა ეს ჯილდო. ესე იგი, ეს ყველაფერი დაუმსახურებლად ადამიანზე არ ახდება. ამას უნდა დიდი ძალისხმევა, დიდი ენერგია, ყველაფერი გამომუშავება უნდა გქონდეს ადამიანს, რომ ხალხის წინაშე ყველა ხასიათში ჩასვა შენი პრიკოლები, შენი ცეკვები, შენი რეპერტუარები, შენი სამსახიობო გამოსვლა, ყველაფერი ჩასვა და ერთად ატვირთო. აი ეს აიტაცა მძიმე საზოგადოება. ეს არ არის ის დაუშვათ, რომ მე რაღაცას ვაკეთებ, ხო? ეს არ არის ადვილი, რომ შენ ამდენი პროგრამა წაიყვანო, ამდენი შეკვეთები აიღო, 4 ტელეფონ ზარებზე უპასუხო, ყოველი დღე, ყოველი თვე, 5 თვეა, ჩემი ტელეფონები არ ჩერდება. 5 თვეა ზარები არ ჩერდება, შეკვეთები არ ჩერდება. აი ნახე, ტელეფონი არ ჩერდება, ვთიშავ. გათიშული მაქვს ახლა მე ის, რა ქვია, რომ აი ნახე, კიდე აქეთაც შემოდის ზარი.